დაკვეჭედა ინტერნეტის ჩვენ გავაგზელეთ ისე გადახება. ხო, მართლაც ამბობს, კამილა გავაგვეჭედა 4G და ეხლა გავაგზელებთ ისე. თუ ვერ დაინახეთ რა გიგაჩვენეთ, ფოკუსი მოდით ისე გაჩვენებთ. აი ეს ფოკუსი. აი ხო მაგთიტი ხო? დიდი აი ეს. და ნახევარი მოვაგრე. დავაკეთე და მაგ ყველაფერი. ისე გაჩვენოთ აი. ხო? ანუ მაგთიტი ხო? ან ეხა 1 2 3 და მოვაძრე. ჩოტო. ეხა მივადე და დო გავაკეთე. სამდენი ჩიქები რომ მიდევს საქმეში. კამილა, რას ვაკეთებ კიდევ თქვენ ხარ ყველას ვინც ახლა შემიძლია. ძალიან მოყურებს უფრო სწორედ. სოსისები. რა? კლაში. ის უყვარს ძალიან? მე ალბათ მე მიყვარს. ნახეთ კიდე რა ფუძი ვიცი. აკ. ეხა როგორ არის? უყვარს ძალიან. და მოვიწყდა. ეხა ეს. რა, რასაჩვენებთ? 1. აი. მე ნახე, ერთ შენ გაჩვენო მოდი. ხომ აქ 1-1 2 ვეხობდე. და გა, ხე? ხომ აქ 1-1 2 ვეხობდე. აი ხეთე ამნეშენია გახსოვრი ხო? აი კიდე ხო? ადონს აბა მოგეთანა ხო ალუჩა? ალუჩა ვიყიდეთ და კამილა მარტო მეწონა. აი ნე ზემოდან მარილი რო დავაყაროთ ისეთი გემრიელია რომ მეგობრებს უყოლა ჩვენენ. მეგობრებს აჩვენენ. მე არ შენი მეგობარი. ჩვენი გამუნწერები. აი. მე რა გამოგივიდა ხარო? ეგე რომ ეს მაგ მე და ერთხელზე ორი გამომდის რომ ეს მაგ. აუ, კიდე რა ფოკუსი. აი. ეს პარტია მეგობრებო, უკვე ჩავყარე სანამ კიდე პიზა პერეთში ვიყავით და კარგად ჭირდა. აქ რატო არ იჭერს? არ ვიცი, არ და ყველაზე ძალიან აქ მინდა რომ მიჭერდეს. მაგრამ ძალიან ბუღალატობს და ხუშის ნერვებს. აი ეს მოვიფიქე კიდე. აი. რაც 2:30 ზედა ალუჩა ლიბრეში მეგობრებო 2:30 და ნიადია რა და კიდე კოკაკოლაც ვიყიდეთ მე ხა შევაგდე მაცივარში და ცივი კოკაკოლა იქნება სოსისებთან ერთად კლიარში გემრიელი ძალიან გახრებს რომ მოწონთ ნახე კამილა ცეკოს უკვე წინდა სწორ მე დაშიმ ჟემში ეს არის ისეთი კუდი, ისეთი კუდია და ისეთი მელაკუცება სული. დადის მელაპარაკება, იგი აღარ იცის რა გამიკეთოს, რითმასი ამოვნოს. ხანბალიშ დავიდებს ხოლმე. გამისწორებს ხანწყალს მომიტას. შეღონდე და იყოს კომფორტულად. ძა აჭლაკვეცა გოგო მოყავს ერთიც არის. ერთი მადა და მეორე ცოტაგიში გადავიდე. ში დახა გადმოიხედ და ჭამაში დამეხმარე. მოიცადე? გადმოიხედებ შები. გადმოიღე შენი კეჩუპი. და დაიწყე შენი ამბები. დაილაგე როგორც გინდა ისე. უი, ამას რა დაიმართა? მე აი ეს ყველი შეიძლება. ეგ დადე ხა ჯერ, ეგ ჯერ გინდა. ესეც რაღაცა ხელს არ მიწყობს ეს ჩემი კამერა. ორივე სამი. ერთი მთავრდება ცოტა გადარჩა. აი ერთი ცოტა. ორივე აი. მე ორი უფრო დიდია. ხო,
აი დაახე. ხო. ხობა ორები რომელი, მაგრამ მაინც აი ეს ხდება როგორი. ეე დაგაკარგები რომ ის დაკარგები და ლამაზები. მარტო შენია მე უნდა შეჭამო. არა მარტო შენ არა. აი კიდე და ეს თუ გამოგინეს, არა ზოს არ დაგეკეთებია. და ყველა ფიდალს გამოდიოდა. აი. ხოდი. ნიმონინანი. ეცეთ ნოგალაი. როგორ გავაკეთე? აი. ხომ აკეთებდი? შეგონია მამიკოს მოეწონება? კი, შენ შემოქმედება. ვაზრიალე ატრიალე კაროსელს. როგორ იყო? ატრიალე კაროსელს. ნა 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 ნა. ატრიალე კაროსელს. ნა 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 ნა. ა ნა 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 ნა. მე მელიზის მე რახანა. ვაზრიალე სერვისები ჩავა ყოველთვის. ნახო, სამე. როცა კაცი ადგა მაშინ ისახურები ხო? ნუ.
კარგი ნეიტრალური ისინი. კეთილი ისიცო და გაცხელდა. მოიცადე. გადაეთერში და თითო-თითო წაიღე, იმიტომ რომ შემგალი არ ჩამოდიოდი. თუ გინდა წაიღე, მაგრამ შემგალი არ ჩამოდიოდი. მე მოგვიდი კეთილი წაიღე, ხო? ჩვენი ისევ ჩავაყოლოთ სოსისები. არ ვიცი კიდე არ იმყოფა თუ არა, ნახოთ. სოსისები ვამართ. ილენა მოიცა კოკაკოლას, მოიტანს და ბარემ ერთად მიიქოთ. ვიყიდეთ კი, მაგრამ მაინც მოიტანოს და მერე ერთი პარტია დაიღო კამინა, მეორე პარტია საგერ უკვე მზადდება ნელ-ნელა და ახლა კიდევ ბევრი იქნება მზადმე ამ ტელეფონის წონასწორობა ვერ დავიჭირე რა.
ფინო დეი და არ გინდათ? აი რასაც ვაკეთებდი. აჩიმუშტი. აი, კემბრიელობა მეგობრებო. დარარან დარარარარარ არ მიწყობს ხელს ეს ინტერნეტი ამ აქეთ უხნაში არ იჭერს კარგად და მე ირაკლის ვეტყვინა რამენაირად იქნება გამიკეთოს ვერ იჭერს ეს ინტერნეტი და რა გავაკეთო არა და როგორ მინდა ხოლმე ხანდახან აქ პირდაპირ ეთერი მე რო იქითკენ ვერსად ვერ ჯდები იქ თუ ხმაურია და აქ კიდე ამინდა და არამაძლევს საშუალებას. დაგავაკეთო. ბავშვებო, კარგია? ათიდან? ურა! ძალიან კარგი. მიხარია. არა მამი, ხოჭერ სუკი უნდა ვაჭამოთ და მე ეს ჩვენი სოსისები. ჯერ სუკი ჭამოს. სასარგებლოა. ბავშვებო, უკვე ჭამის. მე მარკოს დავა. გამიგებ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი პირდაპირ ეთერის გაგრძელება. და ასეთი გემრიელი ვახშამი გვაქვს დღეს, თქვენს გემრიელად მოამზადეთ თქვენი ოჯახისთვის და გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. და ხოლმე როგორც ყოველთვის შეგხვდებით, მაგრამ ძალიან ცუდია რომ ესეთი ამინდებია. შაბათი კვირა ბავშვებს ეზოში სავარაუდოდ ვერ გავიყვან. ასე რომ დროებით გემშვიდობებით, წარმატებული უქმე დღეები, კარგად.